მეთხილა, ფერმერებისთვის სახელმწიფო სუბსიდირების პროგრამა აქტიურ რეჟიმში გრძელდება. სამეგრელოს რეგიონში ამ დროისათვის სახელმწიფო დახმარებით უკვე ათასობით ადგილობრივმა ისარგებლა. პროგრამაში ჩართული მოქალაქეები სუბსიდიას აგროქულების საშუალებით იღებენ. მთელი ქვეყნის მასშტაბით ფერმერებისთვის უკვე 15 მილიონ ლარზე მეტის ეკვივალენტი აგროქულაა დარიცხული. გარდა ამისა, მეთხილა, ფერმერებისთვის სახელმწიფო პროგრამების ფარგლებში არაერთი პროექტი ხორციელდება, მათ შორის ადგილობრივებს შესაძლებლობა აქვთ სასოფლო სამეურნეო ტექნიკა სახელმწიფოს თანა დაფინანსებით შეიძინონ. მეთხილა ფერმერები დღეს სამეგრელოს რეგიონში სოფლის მეურნეობის მინისტრმა მოინახულა და მათ საჭიროებებს ადგილზე გაეცნო. სახელმწიფო მხარდაჭერა რავი, რაც დაიწყო მაგის მერე ჩავერთე და რავი, მე პირადად ყმაყოფილია, იმდენად არ ვიხარჯები, რამდენად წინათი ხარჯებოდნენ. ეს გიორგი გაბუნია სამეგრელოდან. მას თხილის ბაღი რამდენიმე ჰექტარზე აქვს გაშენებული. მეთხილე ფერმერმა წელს ნაკვეთის სახელმწიფოს დახმარებით დაამუშავა. მან თხილის მოულომოყვანისთვის საჭირო პესტიციდებისა და აგროქიმიკატების შესაძენად სუბსიდია სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში მიიღო. თხილის წარმოების ხელშეწყობის პროგრამის მიზანი ფერმერების სტიმულირება და თხილის პირველ ადი წარმოების ხელშეწყობა. სამეგრელოში თხილი ადგილობრივი მოსახლეობის შემოსავლის ძირითადი წყაროა, თუმცა ფერმერებს მოსავლის მისაღებად პლანტაციების რამდენჯერმე შეწამლა უწევთ, რაც დიდ ხარჯებთანაა დაკავშირებული. დაახლოებით 60-70% ჩემი მსუბუქდა ის ხარჯი. მანამდე მთლიანად 100% მიწევდა წამობები და საშუალების გაკეთება. თან ტრეინინგებსაც გვიტარებენ, რა დროს რა უნდა გააკეთო და ეპირადად ყმაყოფილია იმ შედეგით, რაც არის. აგრარული მეურნეობის განსავითარებლად სახელმწიფო არაერთ პროგრამას ახორციელებს. პრიორიტეტი სასოფლო სამეურნეო მიმართულებების მდგრადი განვითარება, დანერგე მომავალი, ტრენინგები ფერმერებისთვის და სხვა. გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის მინისტრი დღეს სამეგრელოს რეგიონს სტუმრობდა. მეთხილე ფერმერებთან მქონდა შეხვედრა და გავეცანდით მიმდინარე პროცესს. თქვენ იცით, რომ ჩვენ ვახორციელებთ გასული წლიდან პროგრამას მცირე ფერმერების მხარდაჭერისთვის, ასევე ვეხმარებით ინდუსტრიულ ფერმერებსაც შეღავათიანი აგროპროექტის ნაწილში. თხილის სექტორს აქვს ძალიან დიდი პოტენციალი და ჩვენი მიზანია, რომ მაქსიმალურად მხარი დაუჭიროთ ფერმერებს, როგორც ფინანსურად, ასევე ცოდნის კუთხით. თანამიმდევრული და მიზნობრივი სახელმწიფო პროგრამები საშუალებას აძლევს ჩვენს ფერმერებს, რომ ადგილობრივ და ასევე მსოფლიო ბაზარს მაღალი ხარისხის და კონკურენტუნარიანი პროდუქცია შესთავაზონ. მაგალითად, სამინისტრო მაქსიმალურად არის ჩართული როგორც მეთხილი ფერმერების სუბსიდირებისა და სახალისების პროგრამებში, ასევე თხილის მამლებთან ბრძოლის საკითხებში. მოსავლის ხარისხისა და რაოდენობრივი მაჩვენებლების გაზრდის მიზნით სოფლის განვითარების სააგენტოს ორგანიზებით თხილის მწარმოებელი ფერმებისათვის ტრენინგები მიმდინარეობს. ინიციატივას დადებითად ხვდება კერძო სექტორი. სახელმწიფო პროგრამაში ჩართული ვარ და სუბსიდიაც მივიღე, რაც მართლაც რო წამადგა და ძალიან ეფექტურად ვიყენებ პესტიციდები, სასუქები, რაც იყო აგროგონიზებების მიხედვით, ყველაფერი დროულად არის სახელმწიფოსგან მოწვდილი, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენთვის, ფერმერებისთვის. აქ ძირითადად არიან ლიდერი ფერმერები და მათ ეკნება საშუალება, სწორედ ამ ლიდერ ფერმერებს, რომ სხვებსაც გაუზიარონ თავიანთ ახლობლებს, მეზობლებს, თანასოფლებს გაუზიარონ ეს გამოცდილება, რაც მათ დაუგროვდათ და დაუგროვდებათ დღესაც, მათ გადაეცემათ სპეციალური ფლაიერები, სადაც გაწერილია დეტალურად, თუ რა პერიოდში რა აგროგონიზმები უნდა იყოს შეტანილი. სოფლის მეურნეობის სამინისტრო კერძო სექტორის განვითარების ხელშეწყობას, ახალი სამუშაო ადგილების შექმნას და მეწარმეების მხარდაჭერას მომავალშიც გააგრძელებს.